რადგან წალკაში ვართ და მოსალოდნელია რომ ხრამულმა იაქტიუროს, ხო? ამ შემთხვევაში ვედეის chiseled garlic-ს გამოვიყენებ. ვნახოთ რას იზავს. ხრამულს მოსწონს ეს არომატი. ეს კიდე ბოშის მოსაზრებული. ხო. მაგრად მოზელავს, თევზი მოყავს მაგრად. ეს ცოტა ხანში კიდე მოგვიწევს ორჯერ დატენიანება და ამ ეტაპზე ეს საკმარისია. რომელი გირჩევნია? სულ ერთია ჩემთვის. კაცო, ხო ხედავ რომ არჩევანზეა. აი ეს იყოს. მალაგა. ხო და რატოა საინტერესო საბერძნეთიდან არის და რატო მოგვენატრა რა ეს ცალკე გასვლა და ეს სიტუაცია, იმიტომ რომ ძირითადად თუ ტურნირებზე დავდივართ. ტურნირებზე არ გვაძლევს ხოლმე იმის შესაძლებლობა არ გვაქვს, რომ იქ დავლიოთ რა ტურნირის მსვლელობისას და აი ახლა გვაქვს ის მომენტი, რომ რაღაცა ფუფუნება ერთმანეთს აქაც მოვეხმაროთ. ამა. ბიჭო, მოდით აქ ეხლა, ხო არ ჩამოვივლით. მოდი მიშიკო. ჩემი ჭიქებით რომ მოგზავ. აბა, აბა. ბევრი გამომამიშავს. ბევრია ელენიკოს არ უნდა? არა. შენ განსხვავებული. ხო, კი, ეს უნდა დალიო. კი, აუცილებლად. ოი რა ცოტა. არა, კარგად გამოეყო. ე რა მაგარი? ელენე რა ჩვენ გუნდის წევრი არ არის? ელენე შენ რა გინდა დალიო უკვე მოასწარე? არა, არ გინდა. აბა, აბა. ჩვენ გაგვიმარჯოს. ჩვენ გასვლას გაუმარჯოს. გაუმარჯოს, დღევანდელ დღეს გაუმარჯოს და წალკას გაუმარჯოს. წალკას გაუმარჯოს, დღევანდელ დღეს დამოუკიდებლობის დღეს გილოცავ. აბა, ეგ აღარ გვახსენებს. და ესეც დავამტხვე და ეგ არ დაგიკარგოს არცაც. ეს არ გაგვიმარჯოს, კარგად გაგვიმარჯოს. დამთხვეულები ვართ რა. ვა. აჰა, რა იყო? ჯიბიდან უნდა ადრე?